გეუბნებები რომ ქალის გულისთვის არის მეთქი და არ გჯერა შენა კიდე რა. კარგი რა ზუი, ეგრე ხელაღებითაც ნუ იტყვი რა შენ შემოგევლე რა. რატო? არ მგონია რომ შონზო ქალის გულისთვის ესე დადარდიანდა. არ მგონია. მოიცა რა აბა. კაცის გულისთვის ჩუმად ბიჭო, რა კაცის გულისთვის ჩუმად. შეიძლება სულ სხვა რამეშია საქმე. რაში აი მაგალითად რა მითხარი ჰა? აი მაგალითად მშობლები მოენატრა. რა მშობლები მოენატრა, ბიჭო, მშობლები რომ მონატრებოდა წავიდოდა ნახავდა და ეგ არის, ხო. ეგეც მართალია. იქნებ სამსახურში აქვს პრობლემები. რა პრობლემა უნდა ქონდეს ბიჭო შონზო სამსახურში გამაგიჟებს ესა კაცო. კაცა პრობლემა რო შეგექმნას, ჯერ რა საქმე უნდა ქონდეს და მაგას რა საქმე აქვს თუ ზმახარ. ეგება აგდებენ. ნუ ერთი კვირა აგდებენ მერე ბიჭო, კაი რა, თუ ძმახარ დაიწყებ ხოლმე რაღაცეებს რა. რა საქმე გამოგდება მე ვიცი ბიჭო, ერთ დღეს ამოგარტყავენ ჭიტლახს და გამოგაგდებენ ეგ არის. ეგება გამოაგდეს. მერე ერთი კვირა დარდობს მაგაზე. კაი, არ შეიძლება ეხლა კაცმა რამეზე ერთი კვირა იდარდოს ზუიო. აი ბიჭო რა, ხო იტყოდა მერე მაგასა კაცო, სხვა რამეშია საქმე, გეუბნები ქალის ამბავია რა. აუ, მომკალი რა თუ გინდა და არ მჯერა რომ ქალის ამბავი. ე რატო არ გჯერა, რათა? რათა და იმათა. აბა მითხარი, ვისთან აქვს, რომელ ქალთან აქვს შონზოს კონტაქტი? რა იყო ბიჭო რა ბანკში არ შეიძლება ქალი მუშაობდეს ე? კი შეიძლება, მაგრამ დაცვაში? ო, დაცვაში არა ბიჭო. იქნებ ვიღაცა გამვლელი შეუყვარდა ან მომსვლელი ბანკში, ჰა? ეგ როგორ? რა როგორ ბიჭო, წარმოიდგინე ახლა შონზო ის იქა დაცვის ოთახში კიბის ქვეშა, იყურება ესე დამბული ძაღლებითა და გაიარა ვიღაცა მოკლე კაბიანმა გოგომამ, შემოვიდა ბანკში და ავიდა კიბეზე, აყოლა თვალი ამანა დაუნახა ტრუსიკი, გაეხარ და შეუყვარდა. რა დარდობს ეხლა? რა კაია? კარგი კი არა, ეგრეა ბიჭო, გეუბნები რა, არ გჯერა კიდე შენ. არა, მოიცა, გამახსენდა კაცო. რა გაგახსენდა? ბანკში კიბე არ არის. აა. მაშინ რა სხვაგან შეუყვარდა ვინმე, რა რა გამო. სხვაგან სად რა, სახლში იჭვენდა? ო, სახლში რა, რატომაც არა? ვინ ბიჭო? ვინ არა შენა რა ვინა ბიჭო, სულელია. მოიცა. არა. არა. რა არა? არა მგონია რომ ანი უყვარდეს შონზოს. რატო არა გონია რა, ეხლა რა ხელი აკლია, ფეხი აკლია, თვალი აკლია თუ ისა? და და. ანი გოგო, ვინმეს არ უყვარხარ? აი რა შენი საქმეა? მე მიპასუხე რა გეკითხები და დამიწყობლა აი ეხლა აქ ამას ყურე. რავი აბა. რავი. აი მაგალითად დარწმუნებული ხარ რომ შონზოს არ უყვარხარ, ჰა? აბსოლუტურად ზია. ო, რატომ ხარ ასე აბსოლუტურად დარწმუნებული? ო, რატო? იმიტომ რომ სიყვარულს ნიჭი უნდა. შონზო კი უნიჭოა. რა გოგო არ გაგიგოს თორე გაჭმენ სკრიპკასა. აუ. აუ, ბიჭო. ისე დაფიქრდი აბა. შონზო ნებისმიერ მომენტში მზადაა ანის სკრიპკა აჭამოს. ხო ეგრეა? კი, მერე შეყვარებულებს სკრიპკებს ხომ არ აჭმევენ? ესე იგი არ უყვარს. უი, მართალი ხარ შენა ბიჭო, არ უყვარს ანი ესე იგი. ბიჭო, აბა ვინ უყვარს ეს? ვიცი რა, შონზოს ვინმე შეუყვარდა? ხო, ეჭვი გვაქვს. ო, ეგრე მგონია. აა, იმიტომაა რაღაცნაირად რო იქცევა ეს დღეები? ალბათ. ვა, ვინ უყვარს ე? და არ ვიცი გოგო, ჩვენც მაგაზე ვფიქრობ და შენ ხო არა გაქვს ეჭვი რა ვინმეზე რა. მოიცა დავფიქრდე. ო, დაფიქრდე, თორემ ეხლა უცებ არ გვითხრა. რა ბიჭო, აცადე მოიცა, მიდი გოგო დაფიქრდი შენ რა. ჰე, მოიფიქრე რამე კაცო რა. კიდე. უი, მე მგონი მივხვდი. რას მივხვდი? ეხა ვინ უყვარს არ ვიცი, მაგრამ რამოდენიმეჯერ შემოუსწარი ტელეფონზე ლაპარაკობ, დამინახავდა თუ არა, ეგრევე ყურმულს კიდევდა. მომისმინე და რამე სახელი არ გაიგე ან ტელეფონზე. არა ზუიო, ხო გეუბნები რა, დამინახავდა თუ არა, ეგრევე ყურმულს კიდევდა, თან წითლებოდა. როგორ ხედავ შენ ბიჭო, თურმე მართლა შეყვარებული იყო. ვეუბნებოდი ბიჭო რა არ გჯეროდა შენ მასწავლე მე ეხლა ადამიანის ფსიქოლოგიას ჰა. შონზო ქშია? რატო ჭამე რამე? დიეტაზე ხარ? აუ ბიჭო, ადილითა რა მოგვივიდა იცი? შევდივარ იქ აპასანაში და შევაღე კარები ბიჭო და თურმე დებილსა დარჩენია ისა ღია, არჩა უკეთია და მე დავადექი ეგრევე ზემოდან წავადექი ბიჭო და იპასავ და წვერს და დავეჯახე და გავატაინე თავი და ეგრევე ვიწარკე. აუ ბიჭო მართლა იცი, შონზო თეატრში როლი მომცეს, ახალი როლი მომცეს. იცი რა მაგარია, ტრაგიკომედიაა. მაგარია. თქვენ მთელი დღე სახლში უნდა იყოთ დღეს? რავი, მე ინსტიტუტში მივდივარ. მე თეატრში წავალ. მე სახლში ვარ, რა ვიცი აბა. რა იყო, თუ გინდა წავალ კაცო, ბარში ჩავალ თუ ხელს გიშლი. ხელს ხო არ გიშლი? რა ვიცი, როგორც გინდა. რა იყო ბიჭო, მითხარი წესი რა, თუ გიშლი ძმაო ხელს და ჩავალ, თუ არ გიშლი არ ჩავალ რა, მითხარი რამე რა გჭირს აქ რა, არ მელაპარაკები თუ რაშია საქმე რა? ე, ოი, შეყვარებული ხო არა ხარ ბიჭო შენ რა, ჰა? დინგს გაგისია. ო, ეგრე ბიჭო, მითხარი, რაღაცა შენ რო იცი გაბრაზებით და თვალები რომ დაკაჩან ხოლმე, მიდი ისე მითხარი რა. რო წახვალთ გამაგევინეთ რა. წავედი აბა მეცა რა. თქვენ არ იყავით თქვენ რა სახლში. ალეკო! ანა! ზვიო! ალო დიანა მინდოდა? მე ვარ შონზო ვარ. რა ქენი გადაწყვიტე მე რო გითხრა იმაზე? აბა ხვალ გეტყვი პასუხსო? და რა მოხდება რო შევხვდეთ? მაშინ შენი სახლის მისამართი მითხარი და იქ მოვალ. მაშინ ისეთ ადგილას შევხვდეთ, სადაც ბევრი ხალხი იქნება. იმიტომ რომ მიყვარხარ. სამჯერ? აი, მიყვარხარ, მიყვარხარ, მიყვარხარ. რა მაცვია? რა მნიშვნელობა აქვს რა მაცვია? შენ ხვდი და ხო ნახავ. მაშინ შენი სამსახურის მისამართი მითხარი და იქ მოვალ. რა ვერ გაიგე გოგო, მიყვარხარ მეთქი და იმიტომ. ასჯერ? კაი. მიყვარხარ, მიყვარხარ. ნელა? ნო კარგი. იყვარხარ, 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 იყვარხარ. ნომი კიდე ერთი რა. რამ წუთში. აჰა, აჰა. ე ბიჭო, ოფიცია. მოქალაქე! მომხედე ბიჭო აქ რა, დავჯახე რა. იცა ბიჭო ერთ წუთს. რა მოიცა ბიჭო, რა დროს კარტის თამაშია, მოდი მოვკვდი.